ну, специально, когда должны были произойти переговоры с Россией, это сделано специальная акция, чтобы в городе была дестабилизация. Когда? Чтобы это было в Самочабло, никакой Южной Осетии нет. Как нету в Северной, в Грузии, в Москве и в России, так нету в Южной Осетии, в Грузии, абсолютно нет. Это Самочабло, исконная грузинская земля, из-за которой идет сейчас война, и вот этот инцидент сделан специально. Подготовлен к переговорам Ельцина и Шеварда. Вот эта дестабилизация сделана именно к этому. Я в этом уверен. Только в этом дело. კიდევთი ავანტურის მომწრე ხარ ჩვენ. მორიგი ავანტურა. იმ დროს როცა ყველაზე მეტად საჭირო იყო და ყველაზე მეტად გახსნილი იყო გზა იქითკენ, რომ საქართველოს მოეპოვებია მართლა დამოუკიდებლობა. ევროპას რომ ესნოს დამოუკიდებელ ქვეყანას. რომ მიიღოს ООНში ბოლოსა ბოლოს. რომ მომწარიყო შეხვედრა, დღეს იყო დანიშნული შეხვედრა დაგომიში რუსეთსა და საქართველოს შორის. ჩვენ არც ბავშვები ვართ, გამოცდილებას უკვე საკმარისი მასივი რა ხდება საქართველოსში და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს მხოლოდ საქართველოსში წინააღმდეგობის ამბავი არ არის. აი კიდევ ის რომ ну მე სატელევიზიო ფილმების სტუდიის დირექტორი და სამხატვრო ხელმძღვანელი ვარ და ეხლა ჩვენ სტუდიაში ცეტობა დარბეულია დანგრეულია ყველაფერი მიუხედავად იმისა რომ ესეთი ამბები იყო ჩვენ ერთი წუთი შეგვიწყვეტია მუშაობა ფილმებს ვიღებდით მასალას არქივისთვის და ყველაფერი შენახულია ისე რომ ცოტა ხნის შემდეგ ყველას ექნება საშუალება ნახოს დოკუმენტი იმის შესახებ რა ხდებოდა საქართველოსში აი ამ უკანასკნელ 3 წლის განმავლობაში ჩავიქიოთ კიდევ რა გადაგვიწყდება.